კონკურენტ მე-9:00-ზე ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ოცნობზე FM 98. თვითმკვლელობები ქართულ ჯარში, გორის სამხედრო ნაწილში, გარდაცვლილი ჯარისკაცის დედა ტრაგედიიდან თვენახევრის შემდეგ მისი შვილის თვითმკვლელობის ვერსიას გამორიცხავს. 18 წლის კობა მახარაშვილი სიცოცხლის ბოლო დღეებში ოჯახს სხვა ნაწილში გადაყვანას თხოვდა. ამასთან მისი მეგობარი იხსენებს, რომ კობა მახარაშვილმა დაღუპამდე ერთი თვით ადრე მას მეხუთე ქვეით ბრიგადაში შეურაცხყოფისა და აუტანელი პირობების შესახებ მოუყვა. ეს გურჯანში უკვე მეორე შემთხვევაა ბოლო ორი თვის განმავლობაში, როდესაც სამხედრო სამსახურში გაწეული ახალგაზრდა ოფიციალური ვერსიით სიცოცხლეს ჯარში თვითმკვლელობით ასრულებს, თუმცა ორივე შემთხვევაში ოჯახს თვითმკვლელობის ვერსიის არ სჯერა. უკლული აბა, მე როგორ შილო ნაწამები იყო სახე გაუბედურებული ჰქონდა. კობა მახარაშვილი შესაძლო მკვლობის შესახებ ბებიის შემდეგ ჯარისკაცის დედა ალაპარაკდა. 19 წლის სამხედრო 11 ივლის გორის სამხედრო ნაწილში გარდაცვლილი იპოვეს. თავდაპირველად გავრცელდა ინფორმაცია, რომ ახალგაზრდამ თავი მოიკლა. ჯარისკაცის დედა ამ ვერსიას გამორიცხავს. ჩემი შვილის მკვლელი უნდა დაისაჯოს. უნდა მიეცეს იმას. ის ერთი დედის გამუბედურებული არ იქნება. ის ყველა ბავშვს ალბათ ესე უშრებოდა. ის ჩემი კობა არ იქნება მარტო მაგის მსხვერპლი. სხვებსაც ესე უშრებოდა. რაზე მოკლე, რათა რა დააშავა? ამას მე ვიძიებ. ეჭვი თვითმკვლელობის ვერსიაზე პირულად კობა მახარაშვილის ბებიამ გამოთქვა. სხეულზე აღმოჩენილი ძალადობის კვალმა ჭირისუფალ საფუძველი მისცა ეთქვა, რომ შვილიშვილი მოუკლეს. ჩვიცაძე ბავშვი გველაპარაკა. იმარ თავი როგორ მაიკლა? 800 კი დარეკეს რომ კობა აღარ არის. კახეთის საინფორმაციო ცენტრისთვის მიცემულ ინტერვიუში კობა მახარაშვილის მეგობარი მასთან ერთ-ერთ ბოლო საუბარს იხსენებს. მითხრა რომ გორის სამხედრო ნაწილში მეთაურები ჯარისკაცებს ამცირებდნენ. შეურაცხმყოფელი დავალებები შესრულებას მოითხოვდნენ და წინააღმდეგობის გაწევის შემთხვევაში სცემდნენ. აბაზანაში შესვლის უფლებას არ აძლევდნენ. უარესებიც თქვა. ისიც მითხრა რომ აღნიშნული სამხედრო ნაწილიდან რაც შეიძლება მალე სხვა ნაწილში გადასვლა უნდოდა, მაგრამ ვეღარ მოასწრო. მოხდარ ფაქტთან დაკავშირებით აღსრულია სისხლის სამართლის საქმე და გამოძიებას აწარმოებს სამხედრო პოლიცია. გამოძიების დეტალები საზოგადოებისთვის ცნობილი გამოძიების დასრულების შემდეგ გახდება. თავდაცვის სამინისტროში შემთხვევიდან ცოტა ხანში გაკეთებული განცხადების გარდა დამატებით კომენტარს არ აკეთებენ. უცნობია დასრულდა თუ არა ფაქტზე აღსრული სისხლის სამართლის საქმე. ასევე გაურკვეველია ექსპერტიზის შედეგი. გეგარი მოკლული და დაადგინონ. გაარკვიონ სასწრაფო ჩემი შვილი ვინ მოკლა. კობა მახარაშვილის სიკვდილი გურჯაანის რაიონში ჯარისკაცის გარდაცვალების ერთადერთი შემთხვევა არ არის. მახარაშვილის მსგავსად 21 წლის ჯაბა გაბიტაშვილიც თავის არეში მოხვედრილი ტყვიით დაიღუპა. მაშინაც ერთ-ერთ ვერსიად თვითმკვლელობა დასახელდა. არც გაბიტაშვილებს ჯერათ, რომ მათმა შვილმა თავი მოიკლა. კობა მახარაშვილსაც და ჯაბა გაბიტაშვილსაც სამხედრო სავალდებულო სამსახურის მოხდამდე ორი თვე ჰქონდათ დარჩენილი.